აბა кайფრინა ხებობა მეცდი ხელი ჩაყავი აქ მეორე ხელი ჩაყავი შიგნით ასე ხო მომიჩკა აჰა მომა კიდევი აქ ხელი სადა გავიქცეთ ხო გეხოწები არ დაჭდი იგინე რა პარდა ა არ დაჭდი კარგად იგინე ეს დაიც ეს ჩაფხუტი რა ფუნზი აქ ვინ ვინ გავუკეთე თავის მაძმამ ვინ გავუკეთე ხედა აუ ფლაუდა თავი ეციე ცოტა თავი ეციე კაი მოკიდე ხელი ინგა და გავიქცეთ ხო მაგრა გაიქეც. 3. აუ შე. აი, მაგეთ. აი. გაიქაც. ეს გამოხდიზია. იო გამოვედი კი. ეგ იქიდან. ხა და და. ვიცი. ხო, აი, საფაია. რა ხარ ეს მიდა ბოშიას უნდა ფაიც. რა, აბა? როგორია? დავაგარია. უფასო შემეგონა, მაგრამ და ამოწა. ეს ეგ იყო. არა წარმოგინდა რა არის ეს გაშალი ხელები ეგ რომ გიქიდოს არაფერს არ გიშვენ პრობლემა გიო არა არაფერი არ მოგივა არის არდო აიო სუბიქტი პასაჟი. აიო ხო? ვაი. ოდენ ძიმე რამდენ ხარ? რამდენ ხარ? მე ვიცი ფენია 155 კილო იყო ის. აა. არა, არის ახლა ბევრი არის ის ოფიო ჟენალდო იმას დაკარგეთ და გიო ზემოდან ხო ზემოდან ხო და ზემოდი ხო ზემოდან აა კარგი კარგი მადლობა Oh, my God.
ქართველი არის. აი, დედა.